ჩვენ დროს ყური მიდებული ჰქონდა ძველი პრიონიკები იყო ვეფი. აი ესეთი გლაზოკი ჰქონდა. აი ესე იკუმშებოდა რაღაცა ხაზები სორდებოდა. ამერიკის ხმას ვაშინგტონიდან Time for Jazz ერქვა. The Voice of America presents The Big Band. უსმენით და ვიკეთხნით მე რომ მე ამას მოუსმინეთ. And now the end is near. როცა სკოლაში ვსწავლობდი, მინდა გითხრათ, რომ სწორედ ბიტლსები იყო ამ პერიოდში ძალიან მოდაში. ამ დროს იყო ჯინსები მოდაში, იყო ბატენის საროჩკები ძალიან მოდაში. როცა მომობ სიტყვარე დროს, იგულისხმება რაღაც ნოსტალგია. მე მაგალითად მახსენდება ედიტ პიაფის ველი რაღაცები. იმ მუსიკამ თავისი საქმე გააკეთა. დალაგდა ჩვენს ფსიქიკაში. რაღაც გემოვნება დატოვა ჩვენში. გამწუჩი მოუსმენთ იცით ბინოლას რომელ სიმღერას? შენთან. რამდენი სიტყვა შენთან.